არის ტერორის და ავტორიტარიზმის ახალი დასაბუთება და მტკიცება ქართული ოცნების მხრიდან. Ჩვენ ვიხილებთ სპეცრაზმი ასეულობით პოლიციელი და სპეცრაზმელი, რომელმაც გადაგვიარა და წაქცეულებს ფეხებით შეგდა და წიხლებით ქცემდა. Რეალურად ერთ ოთახში გამოიყენეს უზარმაზარი ოდენობის ცრემსადენი გაზის სპრეები, რომელმაც დაახრჩო რეალურად იქ მყოფი ადამიანები, ხელში კარგავდნენ გონებას ეს ადამიანები, ათეულობით ადამიანი გადაყვანილია სასწრაფო დახმარებით სხვადასხვა კლინიკაში. Mati მდგომარეობის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს. Დაკავებულია ასევე ათეულობით აქტივისტი, ხელიდან აგვაცალეს ნიკა მელია, მიუხედავად იმისა, რომ არ შევდიოდით აქტიურ დაპირისპირებაში და არ ვაპირებდით წინააღმდეგობის გაწევას, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ დღეს ქართული ოცნება ადგას ავტორიტარიზმის გზას, რომელიც დამტკიცდა, ოფისიდან წაიღეს უზარმაზარი სერვერი, რომელსაც საქმესთან არანაირ კავშირი არ აქვს, ეს არის ძალადობა და უზარმაზარი დანაშაული დემოკრატიის წინაშე. ჩაკეტილია თბილისის შემოსასვლელები თითქოს და ლიპყინულის გამო. Ეს არის ავტორიტარიზმი და ტერორი, რომელსაც ჩვენ უნდა უპასუხოთ დღეს საქართველოს პარლამენტთან და კანცელარიასთან დიდი საზოგადოებრივი წინააღმდეგობით.